დიდი მადლობა მობრძანებისთვის პირველი ქში, დიდი მადლობა. ჯერა გამარჯვების 1 ოქტომბერს. ეჭვი ხო არავის ეპარება? თუ ვინმე ეჭვი ეპარება 1 ოქტომბერს კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვებაში. მე მინდა ვთხოვ აქ მობრძანდეს და გაგვიზიაროს თავისი მოსაზრებები და თავისი ეჭვი. არის ვინმე ასეთ? არა, ძალიან სამწუხარო, ამდე ხალხი არავის არ ეპარება კაცო ეჭვი ამ ამბავში. არა. მაშინ ძალიან კარგი. ძალიან კარგი. კოალიცია ქართული ოცნება, ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობის და ლიდერობით. ძალიან მალე ამ ქვეყანაში არამხოლოდ არჩევნებში გამარჯვებს, არამედ ამ ქვეყანას დააყენებს ფეხზე. და ამისი ჯერა ჩვენ მემკონი ყველას. ქვეყნის ფეხზე დაყენება ჩვენთვის იწყება და მთავრდება თითოეული თქვენგანის, თქვენი ოჯახების ფეხზე დადგომით. ეს არის ჩვენთვის ქვეყნის ფეხზე დაყენება. და კოალიციის მიღწევები და წარმატებები გაიზომება არა სახელმწიფო ბიუჯეტის რაოდენობით, არამედ თქვენი შემოსავლების რაოდენობით. აი ეს შეიცვლება ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ მოქალაქე უნდა იყოს ქვეყნის ბატონპატრონი და მოქალაქესთვის უნდა არსებობდეს სახელმწიფო ხელისუფლება და მთავრობა. ამას პირდება ბიძინა ივანიშვილი და კოალიცია ქართული ოცნება. ამას პირდებით მეც, როგორც კოალიციის მაჟორიტარი კანდიდატი საბურთალო საარჩევნო ოლქში. და ჩემთვის დიდი პატივი არ ვიყო თქვენი წარმომადგენლები. ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე, თქვენი ნათესავი, თქვენი ახლობელი, რომლებიც სხვაგან ცხოვრობენ, იცით რომ მოკლებული არიან ობიექტურ დროულ ინფორმაციას. ამიტომ მე ძალიან გთხოვთ გავააქტიუროთ ამ მიმართულებით ჩვენი ურთიერთობები ყველასთან და მივიტანოთ ყველამდე ობიექტური და სწორი აზრი. ობიექტური და სწორი აზრი კი ის არის, რომ ქვეყანა სჭირდება ცვლილება და ქვეყანას გაუჩნდა სწორი და უკეთესი ალტერნატივა. ბიძინა ივანიშვილმა, რომელიც კერძო პირი იყო და მას არავინ არ ავალებდა იმის გაკეთებას, რაც დღემდე გააკეთა. თუ ეს ყველაფერი გააკეთა, მას შემდეგ რაც მას ქვეყნის მართველობა ჩაბარდება, ამას დაანგრევს, ამას უკან წაიღებს, იმ გარემონტებულ სკოლებს, აშენებულ საავადმყოფოებს, აღდგენილ ეკლესია მონასტრებს, იმას დაანგრევს თუ სამჯერ მეც ააშენებს. შეხვედრამდე 3 საათით ადრე ჩამოვლა და გაფრთხილება არ მიხვიდე იმ შეხვედრაზე. ეს არის ეროვნული სირცხვილი. ეს აღარ უნდა იკადროს არც ერთმა ხელისუფალმა, არასოდეს. ზოგიერთის ცხოვრების დონე გაუმჯობეს და ამ 8 წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა კარგია. მაგრამ მეტის გაუმჯობეს და თუ მეტის უცვლელი დარჩა ან გაუარეს და. მეტის გაუარეს და აი ეს ცუდია. დაიძლია სიღარიბე მთავრობის წევრთა ოჯახებში. დაიძლია. დაიძლია საზოგადოებაში, მოსახლეობაში. არ დაიძლია. მათივე მონაცემებით სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მეტი მოქალაქეა დარეგისტრირებული. საქართველოში ოფიციალური მონაცემებით 500,000 ოჯახი არის იმ დღეში, რომ მას მიმართული აქვს სოციალური დახმარების მისაღებად. აი მიზერული თანხების მისაღებად. ხომ კარგად ვიცით, რომ თუ ადამიანს მართლა არ უჭირს, ამას არ გააკეთებს ქართველი კაცი. ჩვენ ხშირად ვისმენთ თორმე ტელეეკრანიდან, რომ 12 წლის ბავშვს ესაჭიროება სისხლი ან წამალი და ვის შეგიძლიათ გაიღოთ რამე. ეს არის მოუთმენელი ამბავი. არ შეიძლება ჩვენ ქვეყანა გვერქვას, ხალხი გვერქვას, საზოგადოება გვერქვას და არ გქონდეს მოგვარებული ისე ცხოვრება, რომ ასეთ გასაჭირში მყოფ ადამიანებს ტელევიზიით რეკლამის გაშვება არ ჭირდებოდეთ. სოციალური საკითხები სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს მოგვარებული და თავდადგმული. ბიუჯეტი თუ გაიზარდა 8ჯერ და 9ჯერ, მაშინ შესაძლებელია ყველაზე გაჭირვებული ადამიანების ცხოვრების პირობები 2ჯერ მაინც გამოუმჯობესოთ. აი ამას პირდება ქართული ოცნება, ამას პირდება ბიძინა ივანიშვილი და დარწმუნებული ვარ 1 ოქტომბერს ჩვენ ერთად ვიზეიმებთ სერიოზულ გამარჯვებას. არჩევნებამდე 2-3 დღით ადრე ჩვენ კიდევ ერთხელ დავინახავთ რამდენი ვარ და ვეტყვით თემ სოფლიოს, რომ აი მთელი ეს ხალხი მივდივართ არჩევნებზე 2 დღის შემდეგ და ყველა ჭკუით იყოს.
ვინც რაიმეს გეგმავს, ვინც რაიმეს ხრიკებს ამზადებს გაკალდებისთვის. ვინც რა ფიქრობს, რომ ხო მე რე იქო მე მაინც რაღაცა ქაღალდი ჩემს ხელშია და რაღაცას გადავასწორებ და ასე ვიზამ და ისე ვიზამ. ეს ეგრე აღარ იქნება. ჩვენი წარმომადგენლების, დამკვირვებლების, აქტივისტების არმიები თავის ადგილზე იქნებიან უბნის შიგნითაც და უბნის გარეთაც და ახლა უკვე ცოტა სხვანაირი ამბები იქნება 1 ოქტომბერს. მომავალ გამარჯვებას გისურვებ და გილოცავთ ერთდროულად. დიდი მადლობა. Ну, давай. Опять спокойно. Научили.